მოგესალმებით მეგობრებო, განახებთ მე თქვენ როგორ შეიძლება გამოვიმუშაოთ $5 რამდენიმე წუთში ბინარი კომზე ავტომავაჭრის, ანუ ბოტის დახმარებით. ბოტი უკვე ატვირთულია, როგორც ხედავთ, ანგარიშზე მაქვს $39.14. ამ ბოტის გაშვებას, ანუ ესე ვთქვათ, ვაჭრობის დაწყებას არანაირი ცოდნა და არანაირი სპეციფიკური ის არ ჭირდება, უბრალოდ მხოლოდ ტვირთავთ აღნიშნულ ბოტს მისთვის განკუთვნილ ადგილას და მხოლოდ და მხოლოდ place საშუალებით ვაწვევით place და ავტომატურად ბოტი იწყებს მუშაობას. ვნახოთ რამდენ ხანში შევძლებთ $5 გამომუშავებას. ბოტი როგორც კი შეასრულებს თავის დავალებას და გამოიმუშავებს $5, იგი ავტომატურად გაჩერდება და დაასრულებს, ესე ვთქვათ, ვაჭრობას. შემდგომ შეგიძლიათ ჩვეულებრივად კვლავ განმეორებით ჩართოთ და განმეორებით დაიწყოს ვაჭრობა. მე წინა ვიდეოში ავტვირთე თუ როგორ შეიძლება უნდა მოგვეგო 2.60 ცენტი რამდენიმე წუთში და ავტვირთე კიდევაც ეგ ვიდეო არის Facebook ჯგუფში, ბინარი ჯორჯიას Facebook ჯგუფში. 13 წუთი დაჭირდა, ნუ იქ ცოტა იმით რომ ახსნებით და ესე ვთქვათ, ცოტა დაკვირვებით ქონდა გაკეთებული და იქ ავხსენი თუ როგორ ვაჭრობდა კენტილუწის საშუალებით. ანუ მნიშვნელობა არ ქონდა ბოტისთვის, თუ რას იზავდა, ესე ვთქვათ, კურსი საით წავიდოდა ზემოთ თუ ქვემოთ, მისთვის მხოლოდ მთავარი იყო, რომ კენტილუწის პრინციპით ეთამაშა. ამ შემთხვევაში ეს ბოტი არის ცოტა განსხვავებული და სხვა ალგორითმით ვაჭრობს აღნიშნულ ანგარიშზე. ვნახოთ აბა რას იზავს ეხლა. ჯერჯერობით ფიქრობს რა გააკეთოს. დავაკვირდები თქვენთან ერთად და ვნახოთ რა პერიოდში შეძლებს ამ ყველაფერს. რაღაც რატომ გაჩერებულია. ელოდება იმ გარკვეულ ბრძანებას, რა ბრძანებაზეც უშუალოდ არის დაპროგრამებული. ამასობაში, რა თქმა უნდა, კურსზე მიმდინარეობს ცვალებადობა. და დაველოდოთ. გავიდა, ესე ვთქვათ, გააკეთა სვლა, 12 დოლარიანი სვლა და მოიგო 60 ცენტი. კვლავ ელოდება. როგორც ხედავთ, აქ გააკეთა ორი გასვლა, ორივე პლუსში გავიდა. მოგებული აქვს $1.20 და ველოდებით შემდეგ ბრძანებას. როგორც ხედავთ, მესამე სვლაც ძალიან კარგად შეასრულა. აბა, მიდი ვნახოთ რა შეგვიძლია. თაკ, თაკ, თაკ. ესე ჩვენი 60 ცენტი, ოთხი მოგება, არც ერთი წაგება. ანგარიშზე სუფთა მოგება 2.40. ამ ბოტებით ვაჭრობა, რა თქმა უნდა, არის რაღაც გარკვეულ რისკ ფაქტორებში, შეიძლება წააგოს კიდევაც და სულ მოგება მოგებით, ესე ვთქვათ, არ შემოიფარგლოს, რისკი ყველგან არის. მინდა ვთქვა, რომ ეს საიტი არ არის, ვთქვათ, არც Tesla Media-სნაირი, არც ლინკისნაირი და სხვადასხვა ესეთი პირამიდული საიტების მსგავსი არ არის. თანხა ჩვეულებრივად შეგვიძლია შევიტანოთ და ასევე გამოვიტანოთ ყოველგვარი პრობლემის გარეშე. ელოდება ეხა პირობითად თავის ბრძანებას თუ როგორ იმოქმედოს. და როგორც ხედავთ,. კვლავ განახორციელა, ესე ვთქვათ, ერთი წარამატებული სვლა. ნუ აქ, რა თქმა უნდა, მუშაობს. მოვიცადოთ, ანუ აანალიზებს შემდეგ სვლას. ეს ბოტი წინა ბოტთან განსხვავებით იმით განსხვავდება, რომ ის ბოტი კონკრეტულად კენტილუწის სისტემით და პრინციპით თამაშობდა. ეს კენტილუწის იმით, ესე ვთქვათ, პრინციპით არ თამაშობს. ეს ბოტი თამაშობს როგორი პრინციპით გეტყვით. ანუ, როდესაც გადის გარკვეულ თანხას, პირობითად 12 დოლარს გადის. მე ისე მაქვს დაყენებული, რომ ძალიან, ანუ რისკი იყოს ძალიან შემცირებული და რაღაც მცირედი, რამდენი პროცენტი გამოდის ეხლა 12-ის 0.70, რო ვთქვათ, ძალიან მცირე პროცენტული, ესე ვთქვათ, მაჩვენებელი აქვს. რაც შეეხება თამაშის პრინციპს, ეს თამაშობს, მოკლედ, ეს არის გასვლები, ანუ იმ მომენტში ვალუტა რა კურსზე იმყოფებოდა და როდესაც თამაში დაასრულა, რაზე იმყოფებოდა. ამ შემთხვევაში ეს ბოტი არის ესეთი პრინციპით, როდესაც გავა, 5 წუთის განმავლობაში უნდა დააფიქსიროს 1.7 აწევა. ანუ თუ იყო 217 და გახდებოდა 218, ავტომატურად მოიგებდა. აი სულ აწევებზე არის თუ დააკვირდებით, კიდევ ერთი მოიგო. ანუ 52 იყო 20 252, 20 257. აქ კურსი აიწია 5-ით, დააფიქსირა მოგება. ჩვენ დაყენებული გვაქვს ავტომატურად 1.7-ით, როგორც კი აიწევს, ავტომატურად ბოტმა დააფიქსიროს კოეფიციენტი. როდესაც აფიქსირებს, ავტომატურად ვიგებთ. მთავარია 1.7-ით აიწიოს 5 წუთის განმავლობაში. ესეთი სტატისტიკით თამაშობს ეს ბოტი. და როგორც ხედავთ, ყველა გასვლის მომენტში შემდეგი მოგება ფიქსირდება კურსის აწევით. აქ თუ იყო 81, 81, 83, აქ არის უკვე 86, 76. ანუ კურსმა აიწია 5-ით. ამ შემთხვევაში აიწია 11-ით. ამ შემთხვევაში აიწია 73-დან 84-მდე 11-ით. გავიდა 31-ზე და ესე იგი, ერთ ტიკში, როგორც ვეძახი, ერთ მოძრაობაში, კურსის ერთ მოძრაობაში, ცვალებადობაში, პლუსში როგორც კი გადის, ავტომატურად თიშავს. აი ეს ბოტი არ არის ძალიან ცუდი ბოტი სხვათა შორის. ბოტით თამაშს რაც შეეხება მინიმუმ რეკომენდაციას სახით ვიტყოდი, რომ 35 დოლარი მაინც უნდა გქონდეს ანგარიშზე. მაქვს ძალიან ბევრი ავტომავაჭრე ბოტები, რომლითაც შეიძლება დღეში პირობითად თითო-თითო ჯერ, თითო-თითო რო ათამაშო, ორ-ორი, სამ-სამი დოლარის გამომუშავება. ძალიან მარტივად, რაც დღიურად, საათში ორჯერ რო ათამაშოთ, რავი, ძალიან ნორმალურია რა. ეხლა მიმდინარეობს ჩაწერა, დროც არის აღნიშნული, ბოტი როგორც კი დაასრულებს, თავისით გაჩერდება, ეგეც მინდა ვთქვა და დავაფიქსირო. აი, როგორც ხედავთ, კვლავ მოიგო ხუთი დოლარი და ორმოცი ცენტი. აი ხუთი დოლარი და ორმოცი. ცხრა გასვლა, ცხრავე მოგება. როგორც თავიდან აღვნიშნე, რამდენი დოლარი მქონდა და ეხლა რამდენი დოლარი მაქვს ანგარიშზე, 38 დოლარამდე მქონდა. და ეს ყველაფერი ამ ბოტმა შეძლო ზუსტად 8 წუთსა და 50 წამში. კვლავ აგრძელებს, შეგვიძლია გავაჩეროთ, შეგვიძლია გავაგრძელოთ. როგორც ხედავთ, აი ხუთი და ორმოცი ყოფილა დაყენებული, რატომღაც მეკონა ხუთი. როგორც ხედავთ, დაასრულა ბოტმა ვაჭრობა 5.40. ნუ ეს ჩემს მიერ არის გაქართულებული ნახევრად ეს ავტომავაჭრე. და ესეთი იმით მაქვს დაყენებული სახალისო იმით, რომ დანარჩენი ხვალ. შეგიძლიათ ეს ბოტი კვლავ გაამეოროთ რამდენჯერმე მიყოლებით, მაგრამ რეკომენდაცია იქნება, რომ ორჯერ მეტჯერ არ უნდა ათამაშოთ. ორი მოგების შემთხვევაში სულ რაღაც ხუთი და ორმოცი, ხუთი და ორმოცი გამოდის ათი და ოთხმოცი ცენტი და საათში ერთხელ ათამაშოთ. მე მგონი რაღაც გარკვეულ თანხებს შეაგროვებთ. ფული ძალიან მარტივად გადის, ძალიან მარტივად შემოდის. შეხედეთ, 10 მოგება, არც ერთი წაგება, გამომუშავებული თანხა სუფთა ექვსი დოლარი. ამის შემდგომ შეგიძლიათ ეს ბოტი მეც აღარ ითამაშებს, უბრალოდ გათიშოთ და თუ კი კვლავ გენდომებათ ხელმეორე თამაშის გაგრძელება, ვაჭრობა ესე ვთქვათ,. შეგიძლიათ წაშალოთ, ანუ ისტორია წაშალოთ და კვლავ play-ის საშუალებით დაიწყოს ისევ ვაჭრობა ამ ბოტმა. ვინც დარეგისტრირდებით დემო ვერსიაზე, შემიძლია ეს ბოტები გადმოგცეთ, დემო ვერსიაზე გატესტოთ, ნახოთ როგორია და აქვე ვიტყვი, რომ დემო ვერსია და ფაქტიურად ნაღდი ფული ერთი და იგივე ვარიანტში თამაშობს ამ საიტზე. თანხას როცა გინდა შეიტან, როცა გინდა გამოიტან. მადლობა ყურადღებისთვის, კვლავ ჩავწერ მე სხვა ვიდეოებს და ჯგუფში გავაზიარებ. ვისაც კითხვა გაგიჩნდებათ, არ არის პრობლემა, შეგიძლიათ დატოვოთ კომენტარები, ასევე მომწეროთ პირადში. აგიხსნით ყველას და გაგარკვევთ, რაც დაგაინტერესდებათ ამ საიტის და უშუალოდ ამ პროგრამებით კურსებზე ვაჭრობის შესახებ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.